შემოც ვირფასოულღა მიყვარხარ მენატრები მენატრება შენთან გატარებული ყოველი წამი წუთი შენ რას შვები ციმბირში როგორ ხარ თავს როგორ გრძნობ ალბათ არ უნდა მეკითხეს შენთვის რადგან ვიცი რომ ცუდ ხასიათზე დადგები ეხლა ეხლა ვინატრებდი რომ შენს მაგივრად მე ვიყო გადასახლებული ნეტავმე გადავესახლებინე შენს მაგივრად Rada შევდებოდა მენატრები გამახსენდა კარალეთის თხეები და ყველა ის თავდ გადასავალი რაც ერთად გადაგვიდა ჩემი ოცნებაა რომ შენი შვილი ყავდეს მაგრამ ვიცი რომ ეგ აუხდენელი ოცნებად დარჩება ყველაფერს გავაკეთებ რომ ერთად და ბედნიერად ვიყოთ მაგრამ ძალიან ძნელი ალბათ შეგვიძლია შეუძლებელიც კი შენთან ნოემბერია, მაგრამ ზაფხული თამინდებია. შენთან ალბათ შუა ზამთარია. მინდა რომ შენთან იყო ერთი წუთი მაინც. მიყვარხარ და მენატრები. შენი გალა.